მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ ძალიან ბევრი კომენტარი მხდება იმის შესახებ, რომ თურმე ჩვენ მონიტორს, ანუ sync 2-ზე მაქვს საუბარი და არა sync 3-ზე, sync 2-ზე მაქვს საუბარი. ანუ ვიდეო ფაილებს ვერ კითხულობს ფლეშკიდან. კი ბატონო, ვერ კითხულობს იქამდე სანამდეც თქვენ ამ მონიტორში არ ჩაწერთ ვიდეო პლეიერს. მოდი ახლა გაჩვენებთ, ჩავწერ აი ახლა აქ ყველაფერს და გაჩვენებთ თუ როგორ ხდება ფლეშკიდან ვიდეო კლიპების წაკითხვა. დააკვირდით მეგობრებო, ახლა აი აქ ჯერჯერობით ჩაწერილი მაქვს აი ეს პროგრამა Mirror Link და აი ახლა ამ ვიდეო პლეიერს როგორც კი ჩავწერ, აი აქ გამოჩნდება შემდეგი მეორე, ანუ ეს ვიდეო პლეიერი. შევიდეთ და ვნახოთ სერიული ნომერი. სისტემის ინფორმაციაში შევდივართ და აი ეს არის აუცილებელი. ამის მიხედვით უნდა ჩავწეროთ ფლეშკაში ჩვენ ვიდეო პლეიერი, რომ აი ამ მონიტორს და აი ამ სისტემას მოერგოს. ეხლა მე აღარ ვიწვალებ, უკვე ჩაწერილი მაქვს აი ეს ფაილი, გადმოტანილი მაქვს. შემდეგ შევდივართ დისპლეიში, აი აქ დამატებას ვაწვევით ხელს. გამოგვიჩნდა ჩვენი ფლეშკა, რაც შევაერთეთ. შევდივართ აი აქ, შემდეგ ხსნით აი ამას და დავაინსტალოთ უნდა ჩვენი ვიდეო პლეიერი. დაიწყო ჩაწერა ამ ვიდეო პლეიერის. ეხლა დაველოდებით ცოტა ხანი, სანამ ეს არ შეივსება. ამის შევსების შემდეგ გადაიტვირთება პროგრამა. დაველოდოთ ეხლა გადატვირთვას. ეს ის ახლა შეივსება და გამოჩნდება ჩვენი ეკრანი. ჩაერთო ჩვენი ეკრანიც და ვნახოთ ახლა თუ დაემატა. როგორც ხედავთ, ვიდეო პლეიერი დაემატა. ანუ უკვე ვიდეო პლეიერი ჩავწერეთ. აი ეხლა ვაკეთებთ საინტერესო რაღაცას. ეხლა მე მომზადებული მაქვს YouTube-დან ჩამოკაჩული კლიპები, სადაც აი ამ კლიპებს ახლა ამ ფლეშკაში ჩავრთავ, ჩავკაჩავ და შეიძლება შევაერთებ აი ამ ფლეშკის შესაერთებელს და ვნახავთ თუ წაიკითხავს ჩვენი ვიდეო პლეიერი ამ კლიპებს. ვაგზავნით ჩიპში. მეგობრებო, უკვე ჩაიწერა ფლეშკაში მუსიკები. ფლეშკას კი ვაერთებთ აქ ბარში არსებულ USB შესაერთებელში და აქედან უკვე შევდივართ ჩვენს აპლიკაციებში, სადაც ჩავწერეთ ჩვენი პლეიერი და ხსნით ვიდეო პლეიერს. მაქსიმუმ 1 წუთი ჭირდება, რომ ფლეშკა ჩატვირთოს. აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, ამოვაგდო ორი პაპკა და ჩვენ აუცილებლად, რა თქმა უნდა, შევდივართ USB დისკში. ეს არის უკვე ჩვენი ფლეშკა, რომელიც ჩაერთებული გვაქვს USB პორტში. აი ამ შესვლის შემდეგ ესე გაიხსნება უკვე ფლეშკაზე არსებული ფაილები და როგორც ხედავთ, ფლეშკაზე მაქვს ჩაწერილი მხოლოდ ორი სიმღერა, ანუ კლიპი, და ვნახოთ ახლა გავხსნა და ვნახოთ როგორ წაიკითხავს. ახეთ ჯე როგორც ხედავთ, არის პატარა გამოსახულება, მაგრამ ამას შემდეგ ორჯერ რო დააჭერთ ხელს, ან ახე აი ესე გამოიყურება ჩვენი კლიპიც. თუ გადახვევა გვინდა, მაგალითად ვაწვევით ორჯერ ხელს და აი აქიდან შეგიძლია გადავახვიოთ. აი ეს გადავედით მეორე კლიპზე აი ამ ისრით. ეკრანზე ორჯერ ვაწვევით ხელს და ეკრანი მთლიანად შეივსება. ეხლა მთავარი კითხვა და იმ კითხვასაც გავცეთ პასუხი, რომ დაკოკილ მანქანაზე და მოძრავ მანქანაზე თუ მუშაობს ჩვენი კლიპი. აბა ვნახოთ.
აი უკან წავედით. არანაირი პრობლემა არ აქვს, არის ბლოკება ეკრანი, ჩვეულებრივად შეგიძლიათ ჩაწეროთ რამოდენიმე კლიპი. ფლეშკაზე უბრალოდ YouTube-დან გადმოქაჩეთ და ფლეშკაზე ჩაწერეთ, ეგრე არ ხდება, რომ ჩაწეროთ. ვერ გახსნის, იმიტომ რომ ეს სისტემა MP4-ის ვერ კითხულობს ნებისმიერ მუსიკას, რომელსაც გადმოქაჩავთ თქვენ YouTube-დან, აუცილებლად ის უნდა დაკონვერტირდეს YouTube-ით შესაბამისი ზომა, რამდენსაც გინდა იმდენსაც ჩაწერთ აი აქ და შეაერთებთ და როგორც ხედავთ, უპრობლემოდ მუშაობს ჩვენი მონიტორი და უპრობლემოდ კითხულობს ჩვენს კლიპებს. მხოლოდ ეს sync 2-ზე, sync 3-ზე არა, sync 3-ზე სხვანაირად ხდება ჩაწერა. და აი ამასაც აგიხსნით შემდეგ ვიდეოში, როგორ უნდა ჩავწეროთ მუსიკები, როგორ უნდა დავაკონვერტიროთ და როგორ უნდა მოხდეს კლიპების გაშვება. თავარია აი აქ ჯერ პირველ რიგში აუცილებლად უნდა ჩაიწეროს ვიდეო პლეიერი, შემდეგ უნდა გადმოიქაჩოთ კლიპები, ის კლიპები უნდა დაკონვერტირდეთ შესაბამისი ფორმატით და შემდეგ უპრობლემოდ კითხულობს ნებისმიერ ვიდეო კლიპს. და როგორც ხედავთ, მოძრაობაშიც არ უშლის ხელს და არ ებლოკება ეკრანი. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, აუცილებლად გადააზიარეთ, რომ სხვებანს ნახოს, გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ რაღაც გავს ვიდეობი არ გამოგჩეთ. მე კი დაგემშვიდობებით, კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე.